დაბრუნდით პირდა პირ ეთერში და დაუბრუნდით საარჩევნო საქართველოში, გავთავისუფლდეთ. ვინ არის რესპუბლიკელების საარჩევნო სლოგანის ავტორი და რისგან უნდა გავთავისუფლდეთ? რამდენი რამ გვაქვს მოსაგვარებელი ქვეყანაში და არის ის პირველი ნაბიჯი, რომელიც აუცილებლად სწორი მიმართულებით უნდა გადაიდგას იმისათვის, რომ მორიგ ჯერზე არ გავბრუნდეთ ილუზიებითა და ოცნებებით. პირველ რიგში პიროვნულად უნდა გავთავისუფლდეთ. ასე გახსნეს საარჩევნო კამპანია რესპუბლიკელებმა ორაზროვანი სლოგანი, ვისგან უნდა გავთავისუფლდეთ. აქ ასეთი ფრაზა იყო: არ გავბრუნდეთ ოცნებებითო, გათავისუფლდით ივანიშვილის და ოცნების მარწუხებისგან და ჩაჭერით თუ არა ძაფები, რომლითაც ოცნებასთან იყავით მიბმულები. ბატონო დავით ბერძენიშვილთან გადავდივარ შეკითხვები. დიდი მადლობა, რომ ხარ ჩვენი სტუმარი, მადლობა, რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. მადლობთ, მოგესალმებით. მოგესალმებით. ბატონო დავით, ვისგან განთავისუფლდით? სლოგანი: გავთავისუფლდეთ. ქვეყანა უნდა გათავისუფლდეს ოკუპაციისგან, რუსეთისგან, თითოეული ჩვენგანი უნდა გათავისუფლდეს სტერეოტიპებისგან, ბოლშევიზმისგან, საბჭოთა კავშირისგან, მარწუხებისგან. არ უნდა სვამდნენ ციხეში ადამიანებს მსუბუქი ნარკოტიკის მოხმარებისთვის, ანუ დეკრიმინალიზაცია უნდა იყოს მსუბუქი ნარკოტიკის. და რაც მთავარია, ბევრი რამ არის, რისგანაც გასათავისუფლებელი ვართ, და მთავარი არის: გავთავისუფლდეთ პოლიტიკური არაპროფესიონალიზმისგან. ქართული ოცნების შემადგენლობა შემოთავაზებული როგორც სიით, ისე განსაკუთრებით მაჟორიტარული წესით. ეს არის პარლამენტიდან, ქვეყნის მთავარი პოლიტიკური ორგანიდან, პოლიტიკის განდევნის მცდელობა. იმედი მაქვს წარუმატებელი მცდელობა. იმედი მაქვს, რომ გიორგი კვირიკაშვილის ქართული ოცნება, რომელიც სამწუხაროდ ვერ შედგა და კვირიკაშვილი მძევალი აღმოჩნდა პოსტსაბჭოთა შევარდნაძის მოქალაქე და კავშირის მეორე თუ მესამე ვერსიის, შევარდნაძის დროსაც კი არ ყოფილა იმდენი არაპოლიტიკოსი, რომელიც საჯარო ცხოვრებას იწყებს პარლამენტიდან. მე არ ვლაპარაკობ მხოლოდ პოლიტიკური პარტიების წევრებზე, მე არ ვლაპარაკობ იმაზე, ვისაც გაქვს გამოცდილება მუნიციპალიტეტებში მუშაობის, არასამთავრობო სექტორში მუშაობის, ტელევიზიაში, ბეჭდურ მედიაში მუშაობის. პირდაპირ საჯარო ცხოვრება დაიწყო პოლიტიკით პარლამენტში, როცა წარმოდგენა არა გაქვს რა ხდება პარლამენტში, როცა ხარ კარგი პროფესიონალი შენ საქმეში, მაგრამ იმ საქმის პოლიტიკა არ იცი და არ გისწავლია. ასეთ ვითარებაში ტორპედირება ხდება პოლიტიკის ქართული ოცნების მხრიდან. ივანიშვილი კვირიკაშვილის ქართული ოცნების მხრიდან არის საქართველოს პოლიტიკის გარეშე. აი ამას გვთავაზობენ ისინი. ჩვენ ამისგან უნდა გავთავისუფლდეთ. საქართველო რაღაცის გარეშე 21 საუკუნის პირველი ათწლეულის ყველაზე პოპულარული კონსტრუქცია იყო სლოგანისთვის და შევარდაძის გარეშე და აბაშიძის და სიღარიბის და ამიტომ გამიჩნდა ეჭვი: ხო ხომ არ იყავი თქო ამჟამინდელი სლოგანის ავტორი? გუშინ დავფიქდი, ვინ შეიძლებოდა ყოფილიყო რესპუბლიკელების პოლიტიკური სლოგანის გავთავისუფლდეთ ავტორი და გამახსენდა, რომ წინა ორის, საქართველო შევარდაძის გარეშე და აჭარა აბაშიძის გარეშე, იყავით თქვენ. ამჯერადაც თქვენ მოიფიქრეთ ეს სლოგანი? არა, ამჯერად პროფესიონალებმა იმუშავეს, ახალგაზრდა პროფესიონალებმა. არ დაგიმალოთ, ვიცნობ ახლოს სლოგანის ავტორს, კონცეფციის ავტორებს. საქართველო და გარეშე, ეს იყო ორი: ერთი პოზიტიური, მეორე ნეგატიური ტერმინი, რომელშიც შუაში იდებოდა შევარდნაძე და ყველა დანარჩენ. ახლა გაცილებით უფრო პროფესიულია მიდგომა: გავთავისუფლდეთ ერთ სიტყვაზე აგებულია, ძალიან ტევადი და მნიშვნელოვანი სიტყვა: გავთავისუფლდეთ ბოლშევიზმისგან, გავთავისუფლდეთ არახუმანური ნარკოპოლიტიკისგან, გავთავისუფლდეთ საბჭოთა ნარჩენებისგან. უკაცრავად, შეიძლება შეგაწყვეტინებ. შეიძლება შეგაწყვეტინებ. არაპროფესიული პოლიტიკისგან. არაპროფესიული პოლიტიკისგან თუ უნდა გავთავისუფლდეთ, სწორედ აქ მინდა რომ შეგაწყვეტინოთ. თქვენ წეღან ახსენეთ ამ კონტექსში კვირიკაშვილის პოლიტიკური გუნდი არაპროფესიონალებისგან არის დაკომპლექტებული. ანუ გავიგომეთ თქვენი სლოგანი ასე: გავთავისუფლდეთ კვირიკაშვილისგანაც, გავთავისუფლდეთ ივანიშვილისგანაც და მისი პოლიტიკური. გავთავისუფლდეთ არაპროფესიული პოლიტიკისგან ნიშნავს იმას,
რომ ქვეყნის უმაღლესი პოლიტიკური ორგანო, საქართველოს პარლამენტი, ასევე აჭარის უმაღლესი საბჭო, მეორე პოლიტიკური ორგანო ქვეყანაში და ჩვენ მე ბათუმიდან გერთვებით აჭარის უმაღლეს საბჭოში რესპუბლიკურ კამპანიას ხელმძღვანელობ, როგორც თბილისში უმცროსთვის ხელმძღვანელობთ, ისე ბათუმში აქ ჩვენ ვიბრძვით სწორედ იმისთვის, რომ არაპროფესიული პოლიტიკა არ უნდა იყოს დომინირებული არც პარლამენტში და არც აჭარის უმაღლეს საბჭოში. სამწუხაროდ კვირიკაშვილი აღმოჩნდა მძევალი, მან პარტია ვერ ააშენა, კვირიკაშვილს დახვდა პარტია, წარმოგვიდგინეს ფასადი, გახსოვთ ხო, პირველად დიპლომების ჩამორიგება რომ იყო, ხოლო დიპლომიანები, კარგ დიპლომიანები ვერ ქმნიან პოლიტიკურ ამინს, მათში ზოგი იქნება კარგი პოლიტიკოსი, ზოგმა უკვე გამოამჟღავნა ის, რომ კონიუნქტურით იწყება. ზოგი ცუდი ფამო იქნება, გვაქვს ამაზეც ინფორმაცია. მათი უმრავლესობა არ იქნება წარდგენილთა უმრავლესობა, დარწმუნებული ვარ, არ იქნება საქართველოს პარლამენტში და აჭარის უმაღლეს საბჭოში. ჩვენ გავთავისუფლებით კვირიკაშვილის დეკლარირებული 95 თუ 105 კაციანი უმრავლესობისგან. უმცირესობაში იქნება ქართული ოცნება და უკეთეს შემთხვევაში მოუწევს მას საუბარი კოალიციისთვის ჩვენგან. მე იმედი მაქვს, რომ მათგან პოლიტიკური გამოცდილების და ცოდნის მქონე ადამიანები იქნებიან კონკურენტუნარიანები და დათო უსუფაშვილი და ლევან ბერძენიშვილი და თამარ კორძაია და თამარ ხიდაშელი და დათო ზურაბიშვილი ვახტანგ ხმალაძე თბილისში იქნებიან გაცილებით კონკურენტუნარიანები მათ კანდიდატებთან. მე არავის შეურაცხყოფას არ ვაყენებ, მე ვლაპარაკობ პოლიტიკურ უმციფარობაზე, მე არ ვსაუბრობ სამუსიკო წარმატებებზე ან ყოფილი სპორტსმენის საქმიანობაზე. თინა ხიდაშელი ზესტაფონში თუ გიორგი თოდუა ზუგდიდში, ჩვენ პოლიტიკოსები შემოგხავს. აშოტ სარიანი არის ჩვენი ერთ-ერთი მთავარი იმედი ახალქალაქში. ჩვენ ახალქალაქში გავუმართავთ პოლიტიკურ ბრძოლას, ქართულ ოცნებას, იმიტომ რომ იქ ჩვენ საკრებულოში ფრაქციის თავმჯდომარე, პარტიის თავმჯდომარე, რომელსაც ქუთაისში ჟვანდიას სახელობის სკოლა აქვს დამთავრებული, აის დავასახელეთ. ჩვენ ყველგან შევდივართ. საქართველოს რესპუბლიკურ პარტიას დღეს მართავს მისი მესამე თაობა, ხათუნა სამნიძე, თამარ ხიდაშელი, თამარ კორძაია ამ პარტიის მართველობაში წამყვანი ფიგურები არიან. დათო უსუფაშვილი, თინა ხიდაშელი, დათო ზურაბიშვილი და სხვები, ეს მეორე თაობა, ძველებიც აქვე ვარ, ხმალაძეს და ლევან ბერძენიშვილის და ბევრი სხვა. ამიტომ ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ჩვენ ჩვენი ერთიანობით, ჩვენი სამივე თაობით გავთავისუფლდებით იმ მანკიერი არაპოლიტიკური მიდგომებისგან, ვაიძულებთ ჩვენ ქართველი ამომრჩეველი საქართველოს მართველ პოსტსაბჭოთა დეგრადირებულ დეგრადაციის გზაზე მდგარ პოლიტიკურ ძალას, რომ ისინი აღმოჩნდნენ იზოლებული, რომ კვალიფიციური პოლიტიკა იყოს წარმართველი საქართველოს პარლამენტში და აჭარის უმაღლეს საბჭოში. უმცირესობაში ქართული ოცნება, აი ეს იქნება შედეგი არჩევნების 50%-იანი ბარიერის პირობებში. მათ მოუწევთ სერიოზული კონსულტაციის წარმოება უკეთეს შემთხვევაში მათთვის, ჩვენთან და სხვა პოლიტიკურ კვალიფიციურ ჯგუფებთან, იმისთვის რომ შეიქმნას კოალიცია. ნახოთ მათ ეს გამოუვათ თუ არა, ამდენს მაინც თუ გაიყვანენ. ეს ვითარება, მეორე ქართული ოცნება და ნაციონალური მოძრაობა, ეს ორი პარტია ერთმანეთის ტყუპის ძალები არიან. ერთდროულად მიმდინარეობს მათი მხრიდან ტორპედირება საქართველოს ევროატლანტიკური არჩევანის ჩაწერისა საქართველოს კონსტიტუციაში. რა მნიშვნელობა აქვს? ის მნიშვნელობა აქვს, რომ უკვე მეეჭვმეპარება მათ ასე მყარ დეკლარირებულ პროდასავლურობაში, როცა ისინი კონსტიტუციაში ამის ჩაწერაზე თანახმანი არ არიან, ქართულ ოცნებას ვლაპარაკობ, ან რა კომპლექსებია, როცა ნაციონალური მოძრაობა ამბობს, რომ ჩვენ კი ვერ ჩავწერეთ ეს თავიზოზე კონსტიტუციაში, თქვენ კი ამბობდით 3 წლის წინაც, რომ პრეამბულაში ჩავწეროთ, ეს უსუფაშვილის ინიციატივა იყო 2013 წელს, ჩვენ ზუსტად იქ ვართ და იმ ადგილას, რასაც ამბობთ, ნაციონალებს აქვს ასეთი არგუმენტი, რომ სწორედ რესპუბლიკელებმა არ დაუჭირეს მხარი, როდესაც ისინი მოითხოვდნენ იგივეს. ბატონო დავით, და ეს არის მაგ არა, იგივეს ისინი არ მოითხოვდნენ.
Ара, ара, ისინი მე გადავხედე იმ დოკუმენტებსაც, რაც კარგად მახსოვდა. Республикелеби, Давид Усупашвили, парламент თავმჯდომარე, მოითხოვდა, შევთავაზეთ მაშინ საპარლამენტო უმრავლესობასაც და უმცირესობასაც, რომ პრეამბულაში ჩაწერილიყო, რომ ევროპულ და ევროატლანტიკურ არჩევანს სივრცეში ვხედავ ჩვენს მომავალს. Ამის წინააღმდეგ წავიდნენ, მაშინ ნაციონალური მოძრაობისები, ვისინი კანონში, ბარამიძის კანონპროექტი იყო და არა კონსტიტუციაში ჩაწერა. Შემდეგ ერთობლივი განცხადებაში შევიდა, რომელსაც თემა პარლამენტმა დაუჭირა. Хари умцирасоби шабли. Асе ро мамаши исини тқуян, исини тқуян имаши ро гермаули модели, нормалури саарчевно система ар мигвагебиес ივნისში национал мозраоба гаекца ампасугузгеблобас да одесис губернаторис мдзевли мдгомареоба шедгемде. Эс звели хелисуфлеба, рад шехеб дазлеули укве. Рад шехеба миндинаре дасазвел хелисуфлебас. Исини гақнен шевардадзе саакашвилис гзас. Шевардадзесац ки არ ყოლია ამდენი არაპროფესიონალი კანდიდატი პარლამენტში, მე დარწმუნებული ვარ, რომ წარუმატებელი იქნება პარლამენტიდან პოლიტიკის გაძევების პოლიტიკისაგან შორს მდგარი მაინც სამწუხაროდ ვირიკაშვილის ინიციატივა. ბატონო დავით, და კიდევ ერთი კითხვა თუ შეიძლება, ამ ერთ კითხვაში მე გავაერთიანებ, რომ მოვისმინო თქვენი პასუხი. შემთხვევით თქვენ არ იქნებით აჭარისკენ გადამისამართებული, დიდი პოლიტიკური წონის ფალავანი ხართ მოკლედ რესპუბლიკური პარტიისთვის და არ შეგელეოდნენ ასე ადვილად. თქვენ გამარჯვების იმედი გააქვთ აჭარაში? ძალიან მაინტერესებს აი ამ ქართული ოცნების და ნაციონალური მოძრაობის ჭიდილში იგივე აჭარის მიმართულებით თქვენ მართლა გაქვთ თუ არა იმედი და აქვე ერთი პასუხი მინდა თქვენგან. ხომ არ გარისკეთ მეტის მეტად რესპუბლიკელებმა, როდესაც პარლამენტის თავმჯდომარე დაასახელეთ მაჟორიტარ კანდიდატად? მე ველი თქვენს პასუხს დაგემშვიდობები და უკვე ნინო გოგუაძესთან გადავალ. აჭარაში უმაღლეს საბჭოს არჩევნებია, ჩვენ რესპუბლიკელებმა შევახსენებთ მთელს ქვეყანას, რომ 8 ოქტომბერს ორი არჩევნები ტარდება პარლამენტის და აჭარის უმაღლეს საბჭოში. მე მეხუთე ჯერ აღარ ვიყავ ეკენჩი საქართველოს პარლამენტში, მე ეკენჩი ვიყრი 10, მე ვყოფილი ვარ 90-იანი წლების დასაწყისში აჭარის უმაღლეს საბჭოს წევრი. რა თქმა უნდა, ჩემი აქ ეკენჩი 9 ნიშნავს იმას, რომ აჭარის უმაღლეს საბჭოში რესპუბლიკელები გეგმავთ კოალიციურ ხელისუფლებაში ყოფნას. უჩვენოთ ხელისუფლება ვერც აჭარაში და ვერც მთლიანად ქვეყანაში ვერ შეიქმნება. რა შეეხება უსუფაშვილს, ის ძალიან დიდი უპირატესობით მოიგებს საბურთალოს, ისევე როგორც ძალიან დიდი უპირატესობით მოიგებს ბევრი ჩვენი სხვა წევრი. ის რომ პარტიის თავმჯდომარე ბათუმში მაჟორიტარულ ოლქში კენჩი ყრის ჩვენა გიორგი ვოლსკის ველოდით, მაგრამ გიორგი ვოლსკი ბათუმში ვეღარ წამოვიდა, მაგრამ ადგილობრივი ექიმი არის მისი კონკურენტი. ჩემი კონკურენტი ქართული ოცნების მხრიდან არის აბაშიძის დროინდელი პარლამენტის დანიშნული ოპოზიცია მაშინდელი ედეპეს ხელმძღვანელის სახით, რომელიც საერთოდ არ გაკარებია ქართულ ოცნებას. ქართული ოცნების აქტივისტების და განსაკუთრებით ამომრჩევლების დიდი უმრავლესობისთვის რესპუბლიკელები ვართ მათი ორიენტირები, იმიტომ რომ ჩვენ ერთ კოალიციაში ვიყავით და არა დღეს გამოჩენილი ადამიანები, რომლებიც ნაციონალებიდან გადაღებილი ოცნებით. რატო დღეს გამოჩენილი? წარმატებით შეისრულა ოცნებამ ნაციონალების მაჟორიტარი იგივე აჭარაში, ასე რომ ნუ იტყვით მთლა დღეს გამოჩეკილებიო, მაგალითად, როდესაც დიდი პრაქტიკა აქვს გავლილი ნაციონალურ მოძრაობაში ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატს. ბატონო დათო, მე მადლობა მინდა გადაგიხადო. შევარდნაძიდან სააკაშვილთან, სააკაშვილიდან ივანიშვილთან, ივანიშვილიდან კვირიკაშვილთან ერთხელაც ვთარდება, წყდება და ბევრს გაწყვეტია ასეთი წარმატებული ხაზი. მე ვფიქრობ, ნაციონალური წარმომავლობის და შევარდნაძეს და აბაშიძის წარმომავლობის პოლიტიკური კანდიდატები ქართული ოცნებიდან მეტწილად განიცდიან კრახს, მეორე ტურში გავლენ და დამარცხდებიან. მადლობა. წარმატება ბატონო დათო, დიდი მადლობა. ალბათ ბათუმიდან ხშირად იქნებით ხოლმე, ჩვენი სტუმარი აჭარა ერთ-ერთი ყველაზე ცხელი წერტილი იქნება ამ არჩევნებში. მადლობა, ეს იყო რესპუბლიკელების. მე ვიწვევ თქვენს ეთერში, ქალბატონო ინგა,
სის პირველ ნომრებს ვარშავლობიძეს ნაციონალურ მოძრაობიდან და ვინც იქნება ქართული ოცნებიდან ხაბაზე. სამწუხაროდ მე ამას ვერ შეგისრულებ, იმიტომ რომ ნაციონალური მოძრაობა აგერ უკვე მეოთხე თვეა ჩემს გადაცემებს ბოიკოტს უცხადებს, ასე რომ ოცნებასთან შევეცდები რომ გამომივიდეს ეს დებატები თქვენი შეთავაზებული. წარმატებას გისურვებთ. მადლობა, არა მე ესეთი ბედი მაქვს. იმედიდან ხო მაგითო გამომაგდეს რეალურად რომ ნაციონალური მოძრაობა მიმხავდა გადაცემებში და აქ უკვე ნაციონალური